ელექტროფიკაციის დასახლების მცხოვრებლები ქალაქის მერს წინასაარჩევნო დაპირებებს ახსენებენ. ადგილობრივების მტკიცებით კონსტანტინე თავზარაშვილი მათ დასახლებაში არჩევნებამდე იმყოფებოდა და მხარდაჭერის სანაცვლოდ პრობლემების მოგვარებას დაპირდა. მათი მტკიცებით წლებია საკანალიზაციო სისტემის მოწყობას მოითხოვენ, მოშლილია საგზაო ინფრასტრუქტურაც. მთიდან წამოსული ნიაღვარი კი უამინდობისას განსაკუთრებით დიდ პრობლემებს ქმნის. ელექტროფიკაციაში ამ დრომდე არ დასრულებულა გაზიფიცირება და სახლებს გენერაცია არ აქვთ მიჩებული. საკითხთან დაკავშირებით განცხადება მუნიციპალიტეტის მერმაც გააკეთა. კანალიზაცია ვიხრჩობით ზაფხულში თუ ზამთარში, აბა ამოსასვლელში. რამდენჯერაც იყვნენ ამოსულები, არჩევნების წინ ხო ამოდიან ხოლმე? თავს გვამცნობენ, ჩვენ პრობლემებზე გველაპარაკებიან, ყოველთვის მიუთითებთ ჩვენა, რომ აი ესა და ეს პრობლემა გვაქვს და იმის მერე მგონი 23 თუ 4 არჩევნებმა ჩაიარა, სულ ყველაფერი კარგად იციან, მაგრამ არავის არაფერი არ გაუკეთებია. 3 წელიწადია ეს კანალიზაცია თუ რა წყალი დის მთავარ მაგისტრალზე, ეგ არ გაკეთებულა. შეიტანეთ განაცხადი მოსახლეობა. რა ქრო იყო არჩევნებზე, მაშინაც იციან პრინციპში და დღეს ახალობითაო, ხანა ჩვენი ბრალი არ არისო, ხანა მანდა მთის წყალი დისო, გორის წყალი არა დისო. ეგეც იყო, ეგ ვარიანტიც იყო. გაზზე როგორც ახლა რა ჯერჯერობით 40 დღის მერე გვიწევს თითო მოსახლესა და ვართ. შეტანილი გვაქვს და 40 დღე 10 დღეც დარჩა. მოიტანეს რაღაცები, ტრუბების ენა გაკეთდება და სახლეობამ ხრეში დავყარეთ რაღაცები, მაგრამ ნიაღვარი მოვიდა და ფარაზეიდან დავრჩით, მოგვაკითხეს კი გასუფთავ და რაც იყო ქვა ღორღი წავიდა, მაგრამ ტალახი არ გამოილევა. ეს მთიდან ჩამოდის. ხო, აბა რა, ტყიდან მოდის, ძალა უნდა თორე ეგრე რა. თუ ძალა ჩერია, ჩვენი თაობით, ჩვენი ლაფატკებით რა გაკეთდება, გითხარება. თუ ვინმე იქნება და მოგვაკითხავს და გვიშველის ამ საკითხში, რომ ან ბავშვმა, ან ქალმა წესერად გაიაროს, ტალახით და ჩეკებებით არიაროს. ამაზე გვაქვს ჩვენ პროექტები, რისი მიხედვითაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ საუბნო გზებით, უნდა გავაკეთოთ მოვაწესრიგოთ საკანალიზაციო მოწყობილობაც და ამაზე ალბათ უფრო მოგვიანებით დაიწყებს ჩვენი სამსახური ამაზე მუშაობას, იმიტომ რომ ჯერ არ არის ამისი დრო, როდესაც ცოტა გამოთფება და კარგი ამინდები დადგება, ჩვენ აი ამის ეს გეგმაში გვიზის და ელექტროფიკაციის ტერიტორია ჩვენ აუცილებლად მოვალამაზებთ. რაც შეეხება გაზთან დაკავშირებით თქვენ შეკითხვას, მე ვიცი რომ ელექტროფიკაციაში გაზი გაყვანილია და მოსახლეობას ეტაპობრივად ერთობიან ეს მოსახლეობა აი ამ გაზის ყენდება მრიცხველები და მოხდება მათი ჩართვა აი ამ სისტემაში.